რომელიში აგრესიც სარგებლობთ? ელექტრო თუ მექანიკური? იქნებ ულტრაბგერითი. Stomatologებმა უკვე დიდი ხანია დამტკიცეს, რომ ელექტროკბილისში აგრესიები თითქმის 30-ჯერ უფრო ეფექტურად წმენს ჩვენს კბილებს. Როგორც კვლევებმა აჩვენეს, ჩვენი უმრავლესობა საკმარის დროს არ უთმობს კბილების გამოხერხვას, ასევე არ ითვალისწინებს სწორ მიმართულებებსა და ჯაგრისის სიმძლავრეს, რაც გადამწყვეტი ფაქტორია კბილებისა და ღრძილების საფუძვლიანი წმენდისა და სიჯანსაღის შესანარჩუნებლად. Philips's ეს ჭკვიანი ჯაგრისები შექმნილია ზუსტად იმისთვის, რომ პირისხრუს მოვლა უფრო სასიამოვნო და უფრო ეფექტური იყოს. ჯაგრისების მრავალფეროვანი ფუნქციონალი კი დაგეხმარებათ ადაპტირებასა და ახალი სასარგებლო ჩვევების გამომუშავებაში. ამ ყველაფრისთვის Philips Sonicare სერიის ეს შესანიშნავი მოწყობილობები დაგვეხმარება. ელექტრო, ულტრაბგერითი ჯაგრისების სერია, რომელიც მრავალი კომპლექტაციითაა წარმოდგენილი. ამ კონკრეტულ ჯაგრის კომპლექტაციაში აქვს მულტიფუნქციური რეჟიმების მქონე ჯაგრისის ხელსაკიდი, ორი ჯაგრისის თავი, ერთი სამგზავრო кейსი და დამტენი მოწყობილობა. Თავარი რეჟიმები, რომლებიც ასე ვთქვათ, გვეხმარებიან დროის მენეჯმენტში, არის ფუტ ფეისერი და smart timer-ი. ორივე რეჟიმი უზრუნველყოფს საფუძვლიან წმენდას 2 წუთის განმავლობაში. მეოთხედი წუთის მთვრელი ტექნოლოგია აკვირდება პერისხრუს თითოეული მეოთხედის გახერხვის ხანგრძლივობას და გამოსცემს სიგნალს მომდევნო არეზე გადასვლის შესახებ ყოველ 30 წამში ერთხელ. Smart timer-ი გამოსცემს სიგნალს, როდესაც წმენდის სესია სრულდება. ეს ორი timer-ი დაგეხმარებათ ყოველთვის დაიცვათ სტომატოლოგის მიერ რეკომენდებული კბილების გახერხვის დრო. Თანამედროვე ულტრაბგერითი ტექნოლოგია უზრუნველყოფს კბილების ბუნებრივ სითეთრეს. Ჯაგრისი ეფექტურად აშორებს სიმუქებს, რომლებსაც საჭმელი და სასმელი იწვევს. შესაბამისად, ის იდეალური საშუალებაა თქვენი ღიმილის ყოველდღიური მოვლისთვის და უსაფრთხო გათეთრებისთვის. კლინიკურად დამტკიცებულია, რომ ულტრაბგერითი ჯაგრისის გამოყენება 10-ჯერ უფრო ეფექტურია ნადების მოსაშორებლად. Ultrabgerity ტექნოლოგია უზრუნველყოფს ეფექტურ და ნაზ წმენდას. მძლავრი ხმის ვიბრაცია ანაწილებს კბილის პასტას, ეხმარება მას უფრო ეფექტურად ებრძოლოს ნადების კბილთა შორის სივრცეებში და ღრძილების ხაზის გასწვრივ. 2 წუთის განმავლობაში 62000 ნაზი, მაგრამ ეფექტური ვიბრაციული მოძრაობა ხორციელდება. ერთჯერადი წმენდაც კი ultrabgerity ვიბრაციების დახმარებით გვაძლევს იგივე შედეგს, რასაც ჩვეულებრივი ჯაგრისი წმენდის შემთხვევაში 1 თვის მანძილზე ვანდომებთ. Intercare ჯაგრისის თავი ამჯობესებს ღრძილების ჩანმრთელობას. ის გვეხმარება უფრო მეტი ნადების ამოღებაში ძნელად მისადგომ ადგილებსა და კბილებს შორის სივრცეებში. Philips Intercare შეგიძლიათ გამოიყენოთ ბრეკეტების ტარების შემთხვევაშიც კი. ხელსაკიდი ჯაგრისის დახრის საშუალებას იძლევა, რაც მას დამატებითად ეხმარება მიწვდეს რთულად მისადგომ ადგილებს, როგორიცაა უკანა კბილები. ხოლო Easy Start ფუნქცია დაგეხმარებათ მარტივად შეეჩვიოთ თქვენს Philips Sonicare ჯაგრის. მარტივი დაწყების ფუნქციით თქვენ შეგიძლიათ თანდათან გაზარდოთ თქვენი ჯაგრისის სიმძლავრე პირველი 14 სესიის განმავლობაში. Philips Sonicare კბილის ჯაგრის მოყვება ორი თავი. მწვანე გრძელი საწმენდი არის იმისთვის, რომ შეაღწიოს რთულ ადგილებში, მაგალითად კბილებს შორის. მუქი მწვანე საწმენდები კი ასუფთავებს ზედაპირს და ასევე ღრძილებს. მეორე თავი განკუთვნილია უკანა კბილებისთვის. ის ასრულებს 3300 მოძრაობას წუთში, რაც საკმარისზე მეტია იმისთვის, რომ უკანა კბილების ყველა ნაწილი კარგად იყოს გასუფთავებული. Philips Sonicare წმენს კბილებს გაცილებით უკეთ, ვიდრე არაელექტრო კბილის ჯაგრისი. მასში ჩამონტაჟებული ვიბრაციული მოძრაობები საშუალებას აძლევს სახეხს შეაღწიოს პირისხრუს ყველაზე მიუწვდომელ წერტილშიც კი. მისი უნიკალურობა როგორც ვახსენე, იმაშია, რომ იგი წუთში 30000-ზე მეტ მოძრაობას აკეთებს, რაც იდეალურად ასუფთავებს როგორც კბილებს, ასევე ღრძილებს და მთლიანად პირისხრუს. ჩართეთ ტაიმერი, ქვადეისი ყოველ 30 წამში გაიგებთ ხმას, რომლის შედეგადაც უნდა შეცვალოთ კბილის სახეხის მიმართულება. მოათავსეთ კბილის პასტა სახეხზე, დაასხით წყალი, დაიწყეთ უკანა კბილებიდან, ნელი მოძრაობით გადანაცვლეთ სახეხი კბილებიდან კბილზე, ხმის შემდეგ 30 წამში დაიწყეთ შიგნიდან გაწმენდა. ასე უნდა მოიცვათ ყველა კბილი თანმიმდევრობით. საუკეთესო შედეგისთვის რეკომენდებულია თავაკის 3 თვეში ერთხელ შეცვლა. ჯაგრისი იმოხტება დასადგამზე, სრულად დატენილი კი 2 კვირად თავისუფლად ძლებს. როგორც უკვე ვთქვით, Philips Sonicare-ის კბილის სახეხები წარმოდგენილია სხვადასხვა კომპლექტაციებით ჩვენს მაღაზიებში. მაგალითად, ამ მოდელს სახელწოდებით Diamond Clean აქვს მთელი 5 რეჟიმი და განსხვავებული დამტენი მოწყობილობა, რომელსაც ჭიქის ფორმა აქვს. ეს რეჟიმებია: ჩვეულებრივი ყოველდღიური საფუძვლიანი წმენდისთვის, ღრძილების მასაჟორი, ღრძილების ნაზი მასაჟისთვის, გასაპრიალებელი კბილების მაქსიმალური გათეთრებისთვის, მსუბუქი რეჟიმი კბილებისა და ღრძილების ნაზი წმენდისათვის. გამათეთრებელი კი ემალიდან გამუქებების მოსაცილებლად. კომპლექტში სამგზავრო დამტენიც არის, რომელიც USB-ით იტანება. ამიტომ დასამუხტად მისი შეერთება ლეპტოპზე ან powerbank-ზეც კი შეგიძლიათ. კიდევ დამატებითი შალითა ჯაგრისების თავების ჰიგიენური შენახვისთვის.
სახში მოსახერხებელი დამხტვისთვის აქვს ელეგანტური მინის ჭიქაშიგნით ჩამონტაჟებული დამტანით. ჯაგრისის დასატანად უბრალოდ მოათავსეთ ჭიქაში. ერთი სრული დატანვა გაყოფათ ორი კვირის განმავლობაში. ამ ჯაგრისების გარდა ფილიპს სონიქიარის სერიაში ასევე არსებობს საბავშვო მოდელები, რომლებიც ბავშვებისთვის პერისტალტიკის მოვლის პროცესს უფრო საინტერესოს და სახალისოს გახდის. დამეთანხმებით, რომ შესანიშნავი მოწყობილობებია, თუმცა მაინც მოდით პროფესიონალის სტომატოლოგის აზრით მოვისმინოთ. ანი, გამარჯობა. რამდენად მნიშვნელოვანია კბილის ჯაგრისის სწორად შერჩევა და რა უპირატესობა აქვს ელექტროკბილის ჯაგრისს? გამარჯობათ. სწორად შერჩეული კბილის ჯაგრისი პერისტალტიკის ჯანმრთელობის მნიშვნელოვანი პირობაა. ელექტროკბილის ჯაგრის კი საფრთხეს შეუძლია გაუმჯობესოს პერისტალტიკის მოვლის ყოველდღიური რუტინა. ფილიპსის ელექტროკბილის ჯაგრის მთელი რიგი უპირატესობები ახასიათებს. ის გაცილებით უფრო უკეთ აშორებს ნადებს კბილის მიუდგომელი ზედაპირებიდან. გარდა ამისა, მასში არსებული ელექტრომაგნიტი ვიბრაციების საშუალებით ახდენს მექანიკურად ნადების მოშორებას, ხოლო ულტრაბგერის საფუძველზე ხდება ბაქტერიების რღვევა და მათი დაღუპვა. ეს კბილის ჯაგრისი შეიძლება გამოვიყენოთ როგორც ორთოპედული კონსტრუქციების შემთხვევაში, ასევე იმ პაციენტებისთვისაც გამართლებულია, ვინც ატარებს ბრეკეტ სისტემას და ერთ-ერთი უპირატესობა არის სწორედ ის, რომ შეგვიძლია დავნიშნოთ ბავშვთა ასაკშიც. პატარები გაცილებით უფრო სრულფასოვნად და მარტივად გამოიხეხავენ კბილებს. ორ კვირაში უკვე შემჩნევთ შედეგს, მინაკაში დაუბრუნდება ბუნებრივი ფერი და ბზინვარება. ეს კომპაქტური და კომფორტული კბილის ჯაგრისები აუცილებლად გაგიოლებთ და შეგაყვარებთ ხეხვის რიტუალს. მინიმუმამდე დაიყვანს კარიესის წარმოქმნის შესაძლებლობას, რაც თქვენი კბილების სიჯანსაღის და თვალწარმტაცი ღიმილის გარანტიაა. საგრძნობ შედეგს მიიღებთ გამოყენების დაწყებიდან ორ კვირაში. ხელმისაწვდომი მოდელებისა და ფასების ანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულს. მომავალ შეხვედრამდე.